ძვირფა სომარია როგორ ბრძანდებით არ მოგიწერიათ რამდენი ხანი თბილისში აპრილი დაგვიდგა თავდებით და როგორც ქუჩაში სოლში წვიმს მარიამ ელვა ზეცაში ჭექა და ქუხილი ქალაქი წვიმების სურნელით მთრალია მე თქვენი დაკარგვის მომაწვა წუხილი ამიტომ მოგწერეთ ძვირფა სომარიამ გაუბედე და ლექსად მოგწერეთ თავხედმა დრომ ჩემი ცხოვრება რარი გადარია დილით რომ თქვენი თმა საწოლზე არ მხდება და თქვენი სიცილიც არ მესმის მარიამ რამდენჯერ სიკოდილის სოდა რა ვითხოვე ეს ალბათ ბავშვის სისუსტის ბრალია ყოველგან თვითმკვლელი ფიქრები მიხმობენ ყოველგან ვკვდები და ვცოცხლდები მარიამ დამღალეს ქალებმა გარბიან უყვალოდ დამღალეს ძალიან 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 გადაწყდა დღეიდან ვიქნები უქალო გზაც დამიოცია ძვირფასო მარიამ წვიმს როგორც იმღამით ჩუმად რომ გითხარით ჩურჩურით მიყვარხარ მიყვარხარ მარიამ მე თქვენ წახვედით და სრულდა სიზმარი მე ქუჩას გავხევ სველსა და ქარიას ძვირფასო მარიამ თქვენს მანდილს ვინახ ნიავსარ ვაკარებ სულთავზე ველები ნუ დაარდოთ ტკივილი მე მეორე მინახავს წვიმს როგორც იმღამით გეკონოთ ძვემლე ერწმუნდით არ უტირი არ უტირი მარიამ ჩემი ხსნა ქრისტე და მისი ჯვარი